ყველაზე კარგი დამსახურებელზე Google მახსენდება, არ ვარ ნამყოფი, მაგრამ ბევრი სტატია წამიკითხავს იქ არსებულ გარემოზე და კიდევ მახსენდება Social Bakers-ი, პრაღაში ვიყავი მათ ოფისში. ისეთი გარემო იყო შექმნილი თანამშრომლებისთვის, სადაც მე დიდი სიამოვნებით ვიმუშავებდი. ერთი სივრცე იყო, არ იყო კაბინეტები, რა თქმა უნდა, იყო chill-out ზონები, სადაც შეგეძლო აივანზე გასულიყავი, წიგნი წაგეკითხა, ან პუფში შემშტარიყავი. მოკლედ კეთებინა ისეთი, რომელიც განტვირთვაში დაგეხმარებოდა და თან თითქოს ყველას თავისი სივრცე ქონდა, მაგრამ საერთო იყო ყველაფერი და აი Social Bakers-იც მახსენდება. სტრესისგან თავისუფალი გარემოა, სადაც ადამიანებს ხშირად აქვთ კომუნიკაცია, ლაპარაკობენ პრობლემებზე, არ ეძებენ პრობლემის მიზეს, ეძებენ პრობლემიდან გამოსავალ. ყველა კომპანია თვლის, რომ მთავარია პროდუქტი, ხო? როგორ ხარისიან პროდუქტ შეთავაზებ კლიენტს. ეს პროდუქტი რომ ხარისიანი იყოს, ამისაც ის არის თანამშრომელი. თანამშრომელი თუ არ არის ბედნიერი, ხარისხიან პროდუქტს მომხმარებელს ვერ მიაწვდი. ანუ პირველ რიგში უნდა დაიწყოს ზრუნვა თანამშრომელზე, თუ იქნება მოტივირებული, აუცილებლად გააკეთებს იმდენს, რომ პროდუქტი იყოს ხარისხიანი და საბოლოო ჯამში ყველა ბედნიერია, მომხმარებელი ბედნიერია, თანამშრომელი ბედნიერია და კომპანია, რა თქმა უნდა, ხეირობს ამ ყველაფერს.